კომუნიკაციების კომისიის მედიაკადემია მასტერკლასის ონლაინ ლექციების მეორე ციკლი უკვე დავით ჩხიკუშვილის ვიდეო გაკვეთილებით დაიწყო. ყველას, ვინც ჟურნალისტიკითა დაინტერესებული და სურვილი აქვს იცოდეს, როგორ იქნება მაღალი ხარისხის მედია პროდუქტი. მედია სკოლა აძლევს შესაძლებლობას უფასოდ ონლაინ რეჟიმში პროფესიონალი ოპერატორის სალექციო კურსით მიიღოს ეს ცოდნა. დავით ჩხიკუშვილის სალექციო კურსი 6 მასტერკლას მოიცავს, რომლებიც ისეთ მნიშვნელოვან თემებს ეხება, როგორიცაა ომისა და დემონსტრაციების გადაღება, ახალი ამბის გაშუქების ტექნიკა, საგანგებო სიტუაციების დროს უსაფრთხოების ნორმების დაცვა და ასე შემდეგ. პროექტ მასტერკლასზე და მედიაკადემიის სამომავლო გეგმებზე მედიაკადემიის დირექტორი შორენა შავერდაშვილი საუბრებს. შემოგვიერთეთ და შორენა, პირდაპირ ეთერში. ილამშვიდობისა, მადლობა მობრძანებისთვის. შორნა, კომუნიკაციების კომისიის მედიაკადემია, ეს პროექტი დაიწყო 2020 წელს, ხო? სწორად პანდემიის პერიოდში. პანდემიის პერიოდში და ახლა უკვე ახალი ავტორის მონაწილეობით გრძელდება ეს ყველაფერი. რით იქნება განსაკუთრებული და განსხვავებული კონკრეტულად ეს მასტერკლასი და სურვილს როგორ შეუძლია მონაწილეობა? პირველ რიგში ის უნდა ვთქვათ, რომ დავით ჩხიკუშვილი არის მართლაც ძალიან განსაკუთრებული პროფესიონალი. ანუ არიან პროფესიონალები და არიან კიდე რაღაც განსაკუთრებული პროფესიონალები. მას აქვს 28 წლიანი გამოცდილება როიტერში მუშაობის, გაუშუქებია არაერთი კონფლიქტი, ომი, მათ შორის ჩეჩნეთის, კოსოვოს, ჩვენს ომებს, რა თქმა უნდა, სამწუხარო ამბებს, ხო? და ეს მასტერკლასი მე ვფიქრობ, რომ არის განსაკუთრებით შთამბეჭდავი, ჯერ მარტო ამბების თვალსაზრისით და მეორე წესების თვალსაზრისით და ძალიან ხშირად ვიდეო ოპერატორების ხმარისმის, ხო? არა და მათი პრაქტიკულად ისინი არიან ვიდეო ჟურნალისტები, ხო, სატელევიზიო მედიისთვის პრაქტიკულად გამოსახულება არის ასე თქვა. მოვლენების თვალი, ზუსტად ასეა. დათო ძალიან საინტერესო ყובה აი ამ ამბების პარალელურად, რასაც ყובה, ხო, სხვადასხვა ომებზე. ყובה წესებს, რა წესები უნდა დაიცვას ოპერატორმა და ზოგადად ჟურნალისტმა მუშაობისას, რომ ჟურნალისტი და ოპერატორი ქმნიან ერთ გუნდს. როგორ უნდა იმუშაონ საომარ პირობებში. ან ჩვეულებრივი პროტოკოლი საკუთარი უსაფრთხოების დაცვა და ყובה არის ძალიან საინტერესო ამბავს, მაგალითად, ერთხელ როგორ დაამძიმა კამერამ, იმიტომ რომ უწევდათ აი ჩეჩნეთის ომზე ყובה და უწევდათ თან სირბილი და თან გადაღება და თან მუშაობა, იმიტომ რომ იბომბებოდა ყველაფერი და რეალურად აი რაღაცნაირად თავისთვისაც უნდა ეშველა და თან უნდა ემუშავა და მისმა გამცილებელმა ფიქსერებს რო ეძახიან უთხრა შეესთავაზა, რომ კამერას ცოტა ხანი წამოგიღებ, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ან 90-იან წლების დასაწყისში ეს უმძიმესი კამერები და ძალიან რთული იყო ამასთან ერთად სირბილი და როგორც კი მივეციო, აი რამდენიმე წუთში გავაცნობიერე, რომ ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა, რომელსაც შეიძლებოდა, ასე ვთქვათ, ცუდად საკუთარი არაღის რაღაც აბარა. ხო, საკუთარი არაღის გარდა შეიძლებოდა გამხდარიყო სამიზნე, ასე ვთქვათ, მტრის და ასე ვთქვათ, აი ამ დაბომბების და სროლის და სნაიპერების და ასე შემდეგ. ამიტომ ზომზე როცა საუბრობთ, სხვათაშორის აი სამიზნე ახსენეთ თქვენ და სამი ჟურნალისტი დაიღუპა ხანმოკლე ომის პერიოდში და მაშინ ქართული მედიისთვის ეს იყო სრულიად ახალი ომის გაშუქების ტექნოლოგია და ძალიან ბევრი შეცდომა დაიშვა. შემდეგ უკვე მედია ექსპერტებმა შეაფასეს. აი ზუსტად ამას ყובה დათოც, რომ გამოუცდელობა შეიძლება დაგიჯდეს სიცოცხლის ფასად და რა წესები უნდა დაიცვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ასევე დაგეგმარება. ხო, შეიძლება პროტოკოლურ გადაღებაზე მიდიოდე, მაგალითად რაღაცა ან ოფიციალური ვიზიტი იღებდი, ან თუნდაც ალილოს იღებდე, ხო? და მაგრამ ამისთვისაც რომ ძალიან მნიშვნელოვანია რა კურსის შერჩევა, სწორი დაგეგმარება, რაღაცნაირად პოზიციური კადრები, განწყობის და ძალიან მნიშვნელოვანი კიდე რაც ჩემთვის იყო დასამახსოვრებელი, გადაიღო ეს მატარებლების შეჯახება, აღარ მახსოვს გაჩიანთან, მე მგონი და იყო უმძიმესი კადრები გადაიღო მაშინ დათომ და რომ გავგზავნე როიტერში, გითხესო რომ ნახევარზე მეც ამ კადრების ვერ გამოვიყენებთ, იმიტომ რომ ჩვენ გუფთხილდებით ჩვენს მაყურებელსო. აი ეს მოფთხილება და ზოგადად აი ეს ეთიკა კეთილსინდისიერება მუშაობისას და ასე შემდეგ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფასეულობები, მათ შორის ჟურნალისტები. შორენა, მოდით ესეთი რაღაც საინტერესო, ხა მაყურებელი გვიყურებს და შეიძლება რაღაც ინტერესი აღეძრას, ხო? ეს მასტერკლასი, მაგალითად, ხა დღეს ჩვენ ვიცით თანამედროვეობის კიდევ ერთი ახალი პროფესია, მოქალაქე ჟურნალისტი, რომელიც შექმნა სოციალურმა ქსელებმა. შეუძლიათ ადამიანებს მაგალითად მივიდნენ, უბრალოდ დაესწრონ. შეიძლება არ ჟურნალისტი იყოს, არც ოპერატორი პროფესიით, მაგრამ
აინტერესებდეს. ხო, აინტერესებდეს, როგორ გადაიღოს რაღაც ავარიის შემთხვევა ან რაღაც კარგი ამბავი სიტყვაზე. შორის ეს მასტერკლასები სწორედ ამის საშუალებას იძლევა. ეს არის ვიდეო მასტერკლასები ჩვენს YouTube არხზე, მედიაკადემიის და მედიასკოლის YouTube არხზე არის უფასოდ ხელმისაწვდომი, ამას არ ჭირდება ასე თქვა, რომ იყო გამომწერი ან ასე შემდეგ და ნებისმიერ ადამიანს, მოქმედი ჟურნალისტი იქნება ეს თუ მოქალაქე ჟურნალისტი, როგორც თქვენ ამბობთ, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ამას უყუროს, ეს არის სერიები და დევს ყველაფერი არის უფასო რესურსი. აი ამით არის ახლაც დევს ისე თუნდაც გასული, გასული მასტერკლასები, რომელი როგორიც იყო მაგალითად ბასაჯანიკაშვილის ამბის თხრობა, მაგალითად როგორც იყო ეგაბერიძის ინტერვიუ და ასე შემდეგ. ანუ მედია პროფესიონალები საუბრობენ სხვადასხვა თემაზე და იძლევიან ძალიან ბევრ პრაქტიკულ რჩევას, გარდა იმისა, რომ ძალიან საინტერესო ყვებიან თავის გამოცდილებას და წერილებს. კარგი, ხარიგებმება, რომ აი უფრო გრძელვადიანი და უშუალო სასწავლო კურსი რო შექმნათ მედიისთვის. აა მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ სწორედ მედია აკადემიის ერთ-ერთი ასე ვთქვათ ღერძი, აი რაღაცნაირად მთავარი ხერხემალი არის ეს მედია სკოლა, სადაც მოკლევადიან კურსებთან ერთად და ტრენინგებთან ერთად, აი ამ მასტერკლასთან ერთად, რომელიც რა თქმა უნდა სულ გაგრძელდება ეს ვიდეო მასტერკლასები, ჩვენ გვეგმავთ აი ამ გრძელვადიან კურსებს, სადაც პრაქტიკულ გარემოში, აი ჩვეულებრივ ნიუსრუმში, ხო, სარედაქციო პირობებში, რომელიც იქნება აღჭურვილი ზუსტად ისეთივე აპარატურით, როგორიც ტელევიზიები და რადიო, თანამედროვე ტელევიზიები, პრაქტიკულ მუშაობაში, ასე ვთქვათ, ისწავლიან ჟურნალისტები. ეს იქნება 5-6 თვიანი კურსები, აი ძალიან ინტენსიური, სადაც მათ სხვადასხვა მენტორები, სხვადასხვა მიმართულებების მენტორებთან ერთად, აი პრაქტიკულ მუშაობაში ისწავლიან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჟურნალისტიკა, ჟურნალისტიკაში ანიდაბან კი უნივერსიტეტში ისწავლება, მაგრამ ეს არ არის მაინც, ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში არ არის ის შედეგი, რაც უკვე მე მახსოვს ინტერნიუსის გავიარე კურსები, მაშინ ნინო ჯაფიაშვილი იყო და ზურა ხრიკაძე და ეს იყო ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს იყო გრძელვადიანი კურსები, რამდენიმე თვე გრძელდებოდა და ძალიან დამეხმარა მე ჩამოყალიბებაში ამ პროფესიაში. ჩემი გამოცდილებაც ესეთია, რომ აი ერთია, რომ რაღაცა თეორიული ცოდნით შეაგდო ადამიანი, ვთქვათ, ტელევიზიაში და მისთვის არავის არ ცალია, ხო, რომ რაღაცნაირად დაიხარჯოს განსაკუთრებით და რაღაც ყოველდღიურ რეჟიმში აუხსნას რაღაცებიან შეცდომებზე მიუთითოს და რაღაცნაირად რთულია სამუშაო გარემოში ამაზე ზრუნვა და აი ჩვენთან ზუსტად ამის საშუალება იქნება. ჩვენ ესე პარალელი რომ გავავლოთ, ეხლა ნუ თლათასი შედარება შეიძლება არ შეიძლება, მაგრამ მედიცინაში ცასია, ხო, ხდებით, ანუ რომ დაამთავრე სამედიცინო უნივერსიტეტს არა, აიღებ დიპლომს და ხა ეგრევე სავარო შეგაგდო საოპერაციოში. რა თქმა უნდა. ხო წარმოგიდგენიათ რა დღეში აღმოჩნდები. ხო იქ რაღაც გარკვეულ ჯერ ასისტენტი უნდა იყო, უნდა შეხედო, მე უნდა იმორიგეო და ნელა ნელა ეს გამოსილების მო ასევეა ჟურნალისტიკა. ეს ხათა შორის აქ ადამიანის სიცოცხლეზეა ლაპარაკი, მაგრამ აქაც არანაკლები საშიშობენ, რომ მიაღვარია დეზინფორმაციის ადამიანის სიცოცხლეზე. საუბარი დაიწყეთ, რომ აი ეს კამერის მიცემა და უშუალოდ გამცილებელზე შეცდომა იყო. არასწორმა ინფორმაცია ძალიან დიდი ზიანი შეიძლება იყოს. საზოგადოებები, როგორც ჩვენ თანხდება და არამარტო ჩვენ თანხდება შტატებში და ჩვენ ახლა მთელი გადაცემის აი ამ სეგმენტში ვისაუბრეთ საერთაშორისო გამოსილების კონე ოპერატორის მასტერკლასზე, ასე ვთქვათ, მაგრამ თავად შორენა რაც კი ვიცით და გავიგია მედია და ასე ვთქვათ სტანდარტები და თან მედია აკადემიის დირექტორი და მაინტერესებს აი დღეს ის რაზეც მასტერკლასებზე საუბრობთ, ის რაზეც სხვა ჟურნალისტების ამყარების ასე შემდეგ მასტერკლასებზე საუბრობს. დღეს რამდენად არის ქართულ მედიაში დაცული? თუნდაც ამ შემთხვევაში რომ ვიკითხოთ, იგივე ვიზუალით ამბების ხრობაში რამდენად არის ეთიკის ნორმები დაცული, წესები რამდენად არის დაცული? მე ვფიქრობ, რომ მე მგონი ბევრი ადამიანი იზიარებს ამ შეფასებას, რომ მედია ესეთ მძიმე მდგომარეობაში, როგორც ახლა, მე ვფიქრობ, რომ არ ყოფილა. ყოველთვის იყო სხვადასხვა სირთულეები, იყო კონტროლი, ცენზურა, იყო კონტროლი, არ იყო საკმარისი რესურსი, იყო 90-იანების გარიჟრაჟი და ასე შემდეგ, მაგრამ ეხლა რაც ხდება, ეს საინფორმაციო ნიაღვარი, აბსოლუტური უგულებელყოფა ელემენტარული ჟურნალისტური სტანდარტების, რომ დაცული იყოს ფაქტის სიზუსტე, რა სარედაქციო პოლიტიკაც არ უნდა კონდეს არხს, რა პოლიტიკური დღის წესრიგის მიმდევარიც არ უნდა იყოს, ეს არანთავისუფლებს მას იმისგან,
რომ დაცული იყოს ფაქტის სიზუსტე. უნდა მომითხრა ჯერ ფაქტი და მერე გააკეთე კომენტარი, მაგრამ გამიჯნული უნდა იყოს ფაქტი და კომენტარი. ჩვენთან აბსოლუტურად არეულია ერთმანეთში ფაქტს ვერ მოისმენთ მოვლენის შესახებ. გადამოწმებული ფაქტები. გადამოწმებული გიწევს არხიდან არხსახტუნობ და მაინც ვერ იგებ. ანუ აქ რეალურად საზოგადოებრივი ინტერესი აღარავის ადარდებს და პრაქტიკულად ყველა დიდი ტელევიზია არის კონკრეტული პოლიტიკური დღის წესრიგის სამსახურში და ეს არ შეიძლება რომ ესე გაგრძელდეს და მე ვფიქრობ რომ ეს არის თითეული ჟურნალისტის პასუხისგებლობა ვინც ამ სფეროში მუშაობს ხო ვერ გადააბრალებ ამას ამ პასუხისგებლობის დელეგირება ვერ მოხდება ხო ჩვენ თითოეულ ჩვენთანგანს გვაქვს ჩვენი წილი პასუხისგებლობა რომ რაღაცნაირად შევცვალოთ მე დიდი ხნით დავშორდი მედია სივრცეს და დავბრუნდი ზუსტად ამიტომ რომ რაღაცნაირად ნუ ამ შემოთავაზებაზე რატო ვერ თქვი უარი ხო მედია აკადემიის ხელმძღვანელობით რომ გონია რომ ჩემი წილი პასუხისგებლობაც არის ამ ყველაფერში და ზუსტად აი მედია აკადემიაში გვეძლევა იმის საშუალება რომ მედია სკოლაში მედია ლაბში რომელიც ასევე ძალიან საინტერესო მიმართულებაა ჩვენი და ასევე მედია კრიტიკაში რომელიც წესით უნდა იყოს ძალიან ობიექტური რეცენზენტი, ასე თქვა, სხვადასხვა მედია პროდუქტების სიუჟეტების ინტერვიუსი და ასე შემდეგ. სახელმძღვანელო რესურსი უნდა იყოს ჟურნალისტებისთვის. რა აი მაგალითად თქვენ რო დილის ეთერი გაქვთ, ხო? რაჯობია რომ დაიწეროს რეცენზია, როგორ მუშაობენ წამყვანები, რა არის თუ არა საინტერესო ფორმატი. მარტო მედიაში არა, ძალიან ბევრ სფეროში მე კრიტიკის უქონლობა იწვევს აი ამ ჯანსაღ კრიტიკაზე, რა თქმა უნდა, საუბარი აქ არის საუბარი გულშემატკივრებზე, რაც სოციალურ სელებში. რა თქმა უნდა, ეს არ არის ბულინგი. ეს არ არის ბულინგი და ეს ბულინგი ზოგადად ძალიან არაჯანსაღი ფენომენია და მე მგონია რომ ჯანსაღი ადამიანი არ შეიძლება სხვას აბულინგებდეს და ჩვენი სივრცე გაჯერებულია აი ამ არაჯანსაღი შესწავლილი ახლა მე ყველაზე ნაკლები პროფესიონალი აქ მე ვარ მაინც ხო მაინც კი არა ასეა ამით ზანგირებულია შეიძლება ისეთ შეკითხვა დავსვა რომელიც სიცოცხლეს მოგეჩვენოთ მაგრამ აი შესწავლილიც ხო უნდა იყოს და უშა დილის გადაცემა ახსენეთ თქვენ აი დილის რვის ნახევარზე შევდივართ ეთერში. აი ამ დროს მაყურებელს რა ჭირდება? რა უნდა? ეს ხო უნდა იცოდეს არა მედიამ თუ არა? რა თქმა უნდა, ეს არის ინფორმაცია შენს აუდიტორიასთან, სეგმენტაციაში. მუსიკის მოსვენა მინდა, ანიმაციური ფილმი მინდა, ვიღაც ცნობილ ადამიანზე ისტორიის მოყოლა მინდა, სახალისო ვიდეო მინდა თუ დილიდანვე მინდა რაღაც სერიოზული დამღლველი ამ ამბების დილიდან გვინდა განწყობა. მოკლედ ამბავი ეს არის. ხო, ამბავიც გინდა, ინფორმაციაც გინდა. მე მგონი აქვს ამ შეკითხვას უფლება, ხო, რომ იარსებოს არა? აბსოლუტურად ეს შემდეგი მასტერკლასი რა თემაზეა? აუდიტორია. რა საინტერესო თემაზე საუბრობთ არა? იცით რა, რეალურად აი დათოც ამაზე საუბრობს და მასტერკლასების თემით რომ დავამთავროთ, რომ უნდა გაითვალისწინო შენი აუდიტორია, ხო? ვიზეც მუშაობ. უნდა იცნობდე ძალიან კარგად შენს აუდიტორიას. მე ძალიან მეხმარებოდა, როცა მე თვითონ ვიყავი მედია საშუალების რედაქტორი თუ მენეჯერი, ძალიან ხშირად ხვდებოდით ჩვენ მკითხველებს ანონიმურად. არ ვიცნობდით ამ ხალხს ამ ფორუმებიდან ვიცოდით, ან გამოხმაურებებით ვიცნობდით და ძალიან ხშირად ხვდებოდით და ძალიან გვეხმარებოდა მათი კრიტიკული და დაუნდობლად კრიტიკული, ძალიან ხშირად შეფასებები იმისთვის, რომ ამიტომ მე ვფიქრობ, რომ კრიტიკის არ უნდა შეგვეშინდეს, არ უნდა ჩავთვალოთ, რომ ეს ჩვენი მედია კრიტიკის პლატფორმასაც ეს როლი აქვს. პირიქით, მე მინდა, რომ ეს იყოს სახელმძღვანელო რესურსი ჟურნალისტებისთვის, სასწავლო რესურსი, მოდით ესე ვთქვათ და აი ვეცდებით, რომ ძალიან გავამრავალფეროვნოთ და ეს რეცენზირება შევძლოთ. დიდი მადლობა ჩვენს მედია სკოლასთან ერთად. დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. რა თქმა უნდა, შორნა შავარდაშვილი იყო ჩვენთან. მე პატარა მასტერკლასი ახლავე მივიღე პირდაპირ ეთერში. ძალიან კარგი. 10 საათია უნდა უყუროთ ახლა ქრონიკას.